გაითვალისწინებს თუ არა ქართული ოცნება NDI-ის რეკომენდაციას ემიგრანტებისთვის უხარვეზო საარჩევნო გარემოს შექმნის შესახებ. გირჩემეტი თავისუფლებისა და დროას ლიდერებმა დღეს ამ თემაზე ბრიფინგი გამართეს. პარტიების ლიდერები საგარეო საქმეთა სამინისტროს რეკომენდაციების გათვალისწინებისკენ მოუწოდებენ და ამბობენ, რომ უცხოეთში ემიგრანტებისთვის მეტი საარჩევნო უბანი უნდა გაიხსნას. მათივე თქმით, საგარეო საქმეთა სამინისტრომ ფართები უნდა იქირაოს იმ ქალაქებში, სადაც საქართველოს მოქალაქეების მაღალი კონცენტრაციაა და შემდგომ ამ ფართებში CESCOM უბნები უნდა გახსნას. გასაკეთებელი არის, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრომ უბრალოდ უნდა იქირაოს ფართები იმ ქალაქებში, სადაც არის მაღალი კონცენტრაცია საქართველოს მოქალაქეების და შემდეგ აღნიშნავ ფართებში ცენტრალური საარჩევნო კომისია გახსნის უბნებს. არაფერი სხვა გასაკეთებელი არის, ამას არ ჭირდება არც განსაკუთრებული ძალისხმევა, არ ჭირდება არც განსაკუთრებული ფინანსები. ეს მათ შორის როგორც ჩანს გაარკვია NDI-ის პირველმა საგარეო მისიამაც და გასცა ეს რეკომენდაცია. ჩვენ გავაგრძელებთ ამ პროექტს საარჩევნო ყუთი შენ ქალაქში, რომელსაც ახორციელებს კიჩმეტი თავისუფლად დროა ერთობლივად, გავაგრძელებთ წნეხს საგარეო საქმეთა სამინისტროს საბოლოო ჯამში, მაგრამ მივიღოთ პასუხი იმასთან დაკავშირებით, თუ რა უნდა გააკეთონ ქართულმა იმიგრანტებმა, რომ იმ ქალაქებში, სადაც ისინი მასიურად ცხოვრობენ, გაიხსნას საარჩევნო უბნები. საარჩევნო ყუთის შენს ქალაქში ასექვია გირჩემეტი თავისუფლებისა და დროას პროექტს, რომელიც საზღვარგარეთ მცხოვრები საქართველოს მოქალაქეებისთვის ხმის მიცემის პროცესის გამარტივებას ეხება. მათ ქართველი ემიგრანტების ხელმოწერები მსოფლიოს არაერთ ქალაქში უკვე შეაგროვეს. ისინი ამ ქალაქებში 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის საარჩევნო უბნების გახსნას ითხოვენ.